თუ შეგიძლიათ მითხრათ რა არის თემკიდან 11000 კილომეტრით დაშორებული? სწორი პასუხია ტეხასის დედაქალაქი ოსტინი. და რა შეიძლება იყოს 255? ესაა ამერიკის შეერთებული შტატების ასაკი. არავის ამერიკის ისტორიაში არ ქონია შესაძლებლობა თემკიდან ოსტინში შეეთავაზებინა პოპულარობით მეორე სპორტებში სერვისები. ჩვენ ვართ Strangello, პირველი ქართული ელექტრონული სპორტების პლატფორმა, რომელიც მომხმარებლებს თავაზობს სხვადასხვა სერვისებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. თავდაპირველად დავიწყებთ League of Legends, ხოლო სხვა სერვისებს ეტაპობრივად დავამატებთ. რადგანაც ელექტრონული სპორტები ახალი დარგია, ჯერ კიდევ არსებობს ბევრი გადაუჭრელი პრობლემა. მოთამაშეებისთვის ყველაზე დიდი თავის ტკივილია ყოველ ახალ მატჩში განსხვავებულ ხალხთან ერთად თამაში. რის გამოც ისინი გამუდმებით ეძებენ პარტნიორებს სხვადასხვა პლატფორმებსა თუ სოციალურ ქსელებზე. ეს პროცესი არის დროში გაწელილი და ძირითადად ეს საიტები არის სტატიკური. დებენ გაცხადებას და ელოდებიან, როდის გამოეხმაურებიან. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ შევექმნა ინოვაციური Duo Finder-ი. ეს არის ყველაზე სწრაფი და ინტერაქციული ფუნქციონალი, რომელიც რეალურ დროში გეიმერებს აკავშირებს ერთმანეთთან. თუ აქამდე დაკავშირების საშუალო დრო იყო 16 საათი, ჩვენ ამას 30 წუთში ან ნაკლებში ვაკეთებთ. და მთავარი value proposition-ი მომხმარებლის მიმართ არის matchmaking ალგორითმი, რომელიც მუშაობს advanced ფილტრებზე და მომხმარების ისტორიას შეისწავლის, რათა სამომავლოდ შეურჩიოს და დააკავშიროს საუკეთესო პარტნიორები. ახლა კი მოდი გადავიდეთ დემოზე. აქედან იწყება user journey, როცა ხედავს სხვა მომხმარებლების შესახებ დეტალურ ინფორმაციას, თუ მოსწონს აექსეპტებს, თუ არ და ადეკლაინებს. თუ ორივე მხარე დაექსეპტებს ერთმანეთს, მოხდება მატჩი. იმისთვის რომ ეს პროცესი კიდევ უფრო დავაჩქაროთ, გვაქვს ფასიანი super like-ი, რომელიც გამოყენებიდანვე ეგრევე დაიმეჩება user-ი. დამატებით გვაქვს boosting და coaching სერვისები. boosting-ის დროს მომხმარებელი თავის აკაუნტს გადაცემს პროფესიონალს, რათა მოხდეს სასურველი დივიზიაში. ხოლო coaching-ის დროს კი შეიძენს მეცადინეობებს საათობრივად ამ პაკეტების დამიხევით, რათა შეისწავლოს და განივითაროს უნარები. ჩვენ ვზრუნავთ 115 მილიონი მომხმარებლის გეიმერის საჭიროებაზე. შემოსავლის ძირითადი წყაროებია Duo Finder-ი, boosting-ი და coaching-ი. ჩვენი ვარაუდით პლატფორმა ერთ წელიწადში დააგენერებს $117,694. ასეთი მაგარი სერვისების შესახებ უკვე მე და თქვენ ვიცით, მაგრამ როგორ გავაგებინოთ დანარჩენ გეიმერებსაც. თავიდან დავატარგეტებთ დასავლეთ ევროპის სერვერს, რომელიც უდიდესია მარკეტზე. ასევე გავუშვებთ რეკლამებს Discord ჩანელებზე, Twitch-ის live stream-ებზე, ასევე subreddit-ებზე, G2G marketplace-ზე, რომელიც Instagram-ია ელექტრონული სპორტების, ასევე მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ YouTuber-ებთან, გავუშვებთ რეფერალ ლინკებს და დავენკონტაქტებით G2G ინფლუენსერებს. არაფერი ყოფილა იმაზე უფრო იდეალური დრო, ვიდრე ჩვენი მარკეტზე შესვლა, იმიტომ რომ სეზონი უკვე დასასრულს უახლოვდება და პარტნიორის მოძიება და დივიზიის გაუმჯობესება უფრო და უფრო აქტუალური ხდება. გუნდს რაც შეეხება, გიორგი კუმელაშვილი არის ჩვენი CTO და დიდი გამოცდილების მქონე full stack developer-ი, არანაკლებ გამოცდილი mobile app developer-ი თორნიკე კუმელაშვილი, ჩვენი angel investor-ი და ამავდროულად founder და CEO Rainvent Holding-ის პავლე მგელაძე, ხოლო მე გახლავართ კომპანიის CEO გიორგი царციძე. იმედი მაქვს, სასიამოვნო იყო თქვენი კიბერსპორტების სამყაროში მოგზაურობა და ჩვენ გვჩერა, რომ მარტო გეიმერები წინ სწრაფად სწავლენ, ხოლო ერთად კი შორს. ჩვენ ვართ Strangello, მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა საინტერესო პრეზენტაციისთვის. ჩემი შეკითხვა შეეხება ზოგადად, ესე იგი ეს მარტო გაქვს ელექტრონული სპორტის მიმართულება და არა ზოგადად გეიმინგი, ხო? როგორც მივხვდი. დიახ, ჩვენ ელექტრონულ სპორტზე და ეს ელექტრონული სპორტი რა არის, მაგალითად FIFA-ს ფეხბურთი, Xbox-ი, მაგალითად ეს არის? დიახ. თუ რა ის, Duo რაში გჭირდება? კი ბატონო, ჩვენ თავიდანვე დასაწყისში ვახსენე, თავიდან დავიწყებთ League of Legends, რადგანაც ეს ელექტრონული სპორტები ბევრია და ყველას თავისი მახასიათებელი აქვს. რადგანაც ჩვენ დიდი გამოცდილება გვაქვს ამ საზოგადოებასთანაც ფსიქოტიპთანაც კარგად ვიცნობთ League of Legends მოთამაშეებს, ამიტომ აქედან ვიწყებთ და როცა აქ არის სხვადასხვა დივიზიები. რა თამაში ახსენეთ? League of Legends. League of Legends, okay. და აქ რადგანაც ყველაფერი დივიზიაზე შეუძლია ერთად შევიდეს ორ მოთამაშეს და ჩვენი მიზანი სწორედ ის არის, რომ ვაპოვნოთ ის ზუსტი მეორე წყვილი, რომელთან ერთადაც თამაში იქნება სასიამოვნო და დივიზიასაც გაიუმჯობესებენ. ხო, ესე იგი მე თუ ვარ, League of Legends თუ თამაშობ, მაგალითად არ ვიცი რა თამაში, მაგრამ სტრატეგია ალბათ, ხო? მობაში გადის. ხო, ესე იგი უნდა დავრეგისტრირდეთ თქვენ რაც არის დაახლოებით ალბათ სოციალური ქსელივით, ხო? ამ იმის რა ქვია გეიმერებისთვის და ჩემ აკაუნტს ვაკეთებ და წერ ჩემ ექსპერტიზას. აი, მოდით ეს კარგად ავხსნათ ეს მომენტი როგორ არის, აი რა უპირატესობა გვაქვს ჩვენ
კონკურენტებთან შედარებით. ანუ პირველ რიგში ჩვენ ვაკეთებთ აკაუნტის ვერიფიკაციას. არ მოხდება რანაირად აკაუნტ სპამინგი. შემდეგ ჩვენ მოვთხოვთ მოხმარებელს რომ შეიყვანოს დამატებითი ინფორმაციები და ამ დამატებითი ინფორმაციებიდან გამომდინარე სისტემა მუშაობს, ალგორითმი მუშაობს, რომ ხელით ძებნა აღარ მოუწევს მომხმარებელს და თვითონ პლატფორმამ დაანახოს რომელი იქნება მისთვის საუკეთესო პარტნიორი. და შემდეგ უკვე ინტერაქცია შედიან. ოღონდ მის მიერ მოწოდებული ინფორმაციით, ხო? დიახ, და ანუ ხო და ეგ არის, ესე იგი, მე მაგალითად მაქვს სახში Xbox-ი და თამაშობ ფეხბურთს. ჩემი აკაუნტი, რომელიც არის Xbox-ზე, მიმული ატარებს ისტორიას, ანუ აი რამდენი მატჩი მაქვს მოგებული, რა ლეველზე, რა დივიზიაში და ასე შემდეგ. ეს არის მატარებელი ჩემი, მაგალითად, რამდენად კარგად ვიცი კონკრეტულად იმის თამაში, ხო? ალბათ ეგრე იქნება League of Legends, ექნება თავისი ისტორია და იმ აკაუნტის ბმას რატო ვერ აკეთებთ და თვითონ რატო უნდა შეიყვანოს ინფორმაცია? აქვს ორი რამე შეყვანა უწევს მომხმარებელს. ერთი არის summoner name, ანუ თამაშის სახელი, მეორე სერვერი და თანაჩეს ჩვენ ავტომატურად ავუსახავთ საიტზე. ხო, ანუ ეგ კითხვა მაქვს, ესე იგი, თვითონ კი არ შეაქვს ინფორმაცია რა კვალიფიკაციისა, არამედ იმ თამაშის ისტორია გადმოგაქვს შენ იმაში, რომელიც იმის დონეს ადგენს, რომ შესაბამისი matchmaking-ი გაუკეთო, ხო? და ფულს რამდენს გადაიხდიან ამაში? ჩვენ ამას უფრო უყურებთ როგორც პოპულარობის გასაზრდელად და პრობლემის სოლვებისთვის, თორე ამით ბევრ მომხმარებელს ვაუყურებთ, მე უფრო რეალურად გონია რომ ბუსტინგი და კოუჩინგი უფრო ბევრ ფულს გავაკეთებთ. ეს არის უფრო იმისთვის რომ პრობლემა გადავჭრათ და პოპულარობა რაც შეიძლება დროზე ავუკრიფოთ. აბა ფულს რითი შევულობთ? აი ფული არის ფასიანი სუპერ ლაიქები. ეს აქედან დიდი ფულის დაგენერებას არ ვლოდებთ, ეს უფრო პოპულარობისთვის გვაქვს. რომ რაც შეიძლება დიდი მასა მოუწოდოთ გეიმერების. და ფულს რის განაცელოდებით ის მოგვიყევით? კი ბატონო, ბუსტინგი და კოუჩინგი. ბუსტინგი არის, ანუ შეიძლება უცნაურად კი გეჩვენოთ, მაგრამ თვითონ გეიმერების ფსიქოტიპია ასეთი, რომ უყვართ ჰაკები, ბაიპასები და მარტივად მიღება იმის, რაც სურთ და ბუსტინგი სწორედ ეს არის, რომ როცა უნდა ზემოთად დივიზიაში გადაუდეს, უნდა რომ მაგარი მოთამაშე იყოს და გამოჩნდეს მაგარი მოთამაშე თავის მეგობრებთან და ასე შემდეგ, ამაში იხდის ფულს. და შემდეგ ამ აკაუნტს აიღებს ვიღაც პროფესიონალი, გადაიყვანს ზემოთად დივიზიაში და დაუბრუნებს უკან. და ჩვენ როგორც საიტი ამაზე პასუხისმგებელი ვართ, რომ ეს ყველაფერი მოხდება კეთილსინდისიერად და ბოროტი მიზნებისთვის არ გამოიყენებს ეს ბუსტერის სიტყვაზე თავის აკაუნტს და აი კოუჩინგსაც შეეხება. კოუჩინგის დროს კი შემოდის მომხმარებელი და საათობრივად დაჯავშვის კალენდარი გვექნება, იქნება კოუჩის ოფისაუარები, იქ მონიშნავს დაწერს რომელ საათში უნდა და შემდეგ notifications გაეგზავნება, რა თქმა უნდა mobile responsiveness გვექნება ამის და მეცადნობა ჩატარდება Discord channel-ზე. ინტერესებს თუ რამე ვალიდაცია თუ გაქვთ გაკეთებული ხელით თუნდაც და მეორე კითხვა აი ახლა ეს ბუსტინგი კოუჩინგი არსებობს ხო ისედაც იმაზე და აი რამდენი სიხდიან ამ ბუსტ average price რა არის და რამდენი პროცენტს აპირებთ აქედან დაკავებას თქვენ პლატფორმზე? კი ბატონო, დაახლოებით ბუსტინგში ერთი ბუსტინგის ორი ან ბუსტინგი არის ძალიან რთულად გასაზრდელი თუ ერთი ერთეული რაღაც, იმიტომ რომ აქ გააჩნია მომხმარებელი თავიდან რა დივიზიაზე და სადამდე უნდა ასვლა. და აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ბუსტინგ კალკულატორი სპეციალური, სადაც ვთქვით საწყის საბოლოოს და გამოუთვლის ფასს. ხანდახან ექსტრა ფიჩერებიც უნდა ხოლმე მომხმარებელს. მაინტერესებს რაც ხდება უკვე მარკეტში, ხო ხდება ერთმანეთს ეძება კოუჩს იპოვის და მე უხდის ამაში, აი ამ კოუჩინგში გავანებოთ ბუსტინგს, იმიტომ რომ უფრო რთული ემესმის, აი კოუჩინგში რამდენს უხდიან? კოუჩინგში დაახლოებით 20-დან $30 არის ერთი სესია. ერთი სესია. სესია რამდენი გრძელდება? სესია 1 საათი, 40-დან 1 საათამდე. და მე თქვენს პლატფორმაზე რამდენს აპირებთ? აქედან. ჩვენი კათი დაახლოებით იქნება 20-დან 30%-მდე. 20-დან 30%-მდე. და ის დროს უფრო ბევრია 55 დაახლოებით. და პირველ კითხვას რო დაუბრუნდეთ, რამე ვალიდაცია გაქვთ გაკეთებული ხელით მაინც და გეკავშირებიათ ეს მოთამაშეები კოუჩებთან თუნდაც ან ბუსტინგის purpose-ით და ფული გამოგერთმევია თამაში. კი, აქამდე ქონდა, მაგრამ არა დიდ მასშტაბზე. აქამდე უფრო სხვადასხვა მარკეტპლეისებიც ვცლობთ. არ მაინტერესებს, გაკეთებული გაქვთ თუ არა, რომ საჭიროება და გემდგეცებინათ ამის ვალიდაციის გაკეთება? კი, ესეთი გაკეთებული კი აქამდე გვცდია, ხანდახან არაფორმალურადაც, მაგრამ გაკეთებული გვაქვს, ვიცით როგორ კეთდება და ამის გამოსლება გვაქვს, მაგრამ ეხლა უფრო დიდ მასშტაბზე გვინდა გავუტანოთ ეს. თვითონ მე არა, მაგრამ დამიკავშირებია და ეს დაგიკავშირებიათ. და როგორი რესპონსი ქონდა? აი, როცა ცადეთ ხო, დაუშვათ 10 ადამიანს შეატყობინეთ, ამ 10 ადამიანი რამდენი დაინტერესდა და რამდენი დააკავშირეთ, აი ეს პროცენტულად რამდენი როგორ
კონვერსია როგორ გამოიხატებოდა? იცით როგორ იყო ეს თავიდან ქართულ ბაზარზე ქონდა გათვლილი და ქართულზე მაინც და მაინც არ იმუშავა და ამიტომ დიდი გაკვეთილი ვისწავლეთ და ამიტომ ახლა უცხოეთზე გავუგდა. რატო არ იმუშავა როგორ? იმიტომ რომ ქართველებს მაინც და მაინც სრული არ აქვთ ასეთ სერვისებში ფული გადაიხადდა, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი ის არის 4 წუთში ვერ მოასწარი ამის ჩატევა რომ ჩვენ აქ თვითონ ბუსტერები გვქონდა რომ ქართველები შემოვიყვანოთ და ის პროფესიონალები და მაგარი მოთამაშეები ვინც ყავს იმისთვის ვაქციოთ შემოსავლის წყარო მათი უნარები. ზოგადია. ესე იგი მაგათ მიცეთ იმიკას. ქართველებთან ერთად ვთვალოთ. მადლობა. ერთი პატარა კითხვა მაქვს რომ ჯამში თქვენი League of Legends რამდენი საათი გაქვთ ნათამაშები გუნდს? ან რამდენი წელი, ან რამდენი თვე? ან რამდენად ექსპერტები ხართ კარჩო მაგაში, რა თუ გუშინ დაგუგლეთ? პირადად მე შიგადაში 7 წელი. ხო, ოკეი, კაი. მადლობა. მე ერთი ესეთი კითხვა მაქვს. გუნდში ვნახე mobile developer და რა გვინდა mobile development-ი ამ კონკრეტულ სტარტაპში ეგ მინდა რომ მიყო. თუ არ გვინდა და უბრალოდ გუნდის წევრია და არა, ამ კონკრეტულ მომენტში ჯერჯერობით საჭირო არ არის, მაგრამ როცა უკვე საიტი დაიწერება და ბექი გამზადდება, mobile app-ი აიწყობა დაახლოებით 2 კვირაში და რითი არის ხა mobile app-ი მაგარი. მაგალითად მე გავედი ხო, რაღაც ინტერაქცია მქონდა Duo Finder-ზე და მე რო გავედი ვიღაცამ დამაექსეპტა უკან და მეჩი მოხდა. ის mobile app-ი შემატყობინებს რომ ახალი მეჩი ყავს. ეს კომპიუტერზე უფრო რთულად გასაკეთებადია. ასევე mobile app-ით ალბათ ფიქრობთ რომ აი მაგალითად სიტყვაზე ვთამაშობ ხო? და მაგალითად ის loading screen-ი ამ დროს უცებ mobile-ს ამოვიღებ და უცებ შევძვრები, იქნებ კიდე ახალი ვინმე მოთამაშე გავუცნო. დამატებითი value-ა ჩემს მომხმარებლისთვის. უახლოესი ნაბიჯებია და ფინანსების მიღების შემთხვევაში რაში კონკრეტულად დახარჯავთ ფინანსებს? კი ბატონო, ძალიან კარგი კითხვაა. პირველ რიგში ალბათ გეიმერებსაც ყველაზე მოწონთ იმაში, რომ რაც შევა მეტი ვიზუალი და გრაფიკულად გალამაზებული საიტი გავაკეთოთ. ასევე პარტნიორობაში რომ სხვადასხვა გეიმერებთან თუ სხვადასხვა ცნობილ პიროვნებებთან ელექტრონულ სპორტებში გავაფორმოთ კოლაბორაციები და ასევე განვახლოთ ტექნიკური თიმი და დავასწრაფოთ უფრო ეს პროცესის განვითარება. რა გაქვთ, აი რამდენ ხანში შეიძლება ამ ბიზნეს მოდელმა ფული დაწეროს? აი ჩემი კითხვაც პრინციპში მაშინ მდგომარეობს, აი პირველივე დღიდან თქვენ ახსენეთ რომ გაქვთ რაღაც შემოსავალი, ხო, რომელიც იყო ეს ფიჩერი Duo Finder-ის და რა არის ეს ფიჩერი, რას აკეთებს და აი რა შემოსავალი იქნება მაქედან? ამ კონკრეტულ მომენტში ხა ჩვენ ვართ demo testing-ზე, რომელიც სავარაუდოდ ერთ კვირაში გვიმზად იქნება, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა უჩქაროთ და რაღაც ხარვიზიანი პროგრამა გავუშვათ მომხმარებლებამდე, გვინდა ყველა დეტალი, თვითონ UI, UX, დიზაინი, ყველაფერი მოწესრიგებული იყოს, ჩართული ყავს გეიმერები, რომელიც თავის ფიდბექებს გვეუბნებიან, ძალიან ბევრი გეიმერი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ გაშვებიდან უკვე ალბათ 2 კვირა შენელად შემოსავალი დაგენერებას დაიწყებს. და რა იყო ეს ფიჩერი უბრალოდ მე გამომრჩა, ან ვერ გავიგე ბოლომდე. აი პირველი ეს paid feature-ი რაც გაქვთ Duo Finder-ში. აი ეს რას აკეთებდა ეგ ფიჩერი? ეს ფიჩერი არის იმისთვის განკუთვნილი, რომ League of Legends მოთამაშეები რეალურ დროში დავაკავშიროთ ერთმანეთთან. მაგალითად, მე თუ მინდა რომ ვიღაც გავიცნო მეორე გეიმერი, სადღაც მე თუ არ მაგალითად გერმანელი და შემიძლია თავისუფლად ვიღაც ფრანგი გავიცნო, ან ვიღაც პოლონელი, ან ასე შემდეგ. ამის უბრალოდ შევდივარ და დაანჩენს მეხმარება სისტემა ამ პროცესში რომ ვიპოვო და დავმეჩო. მადლობა ყურადღებისთვის.